სალმები დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ კახაბერიძემ თანამდებობა დატოვა, მან ამის შესახებ დღეს ბიუროს ხდომის დასრულებისას განაცხადა, რატომ გადადგა საკრებულოს თავმჯდომარე და ვინ შეიძლება დაიკავოს ეს თანამდებობა. დღეს ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრებთ საკრებულოს უკვე ყოფილ თავმჯდომარესთან, კახაბერიძესთან ერთად. მოგესალმებით ბატონო კახა, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. რატომ დატოვეთ თანამდებობა? ჩვენი პირველი კითხვა. მაგას სიმძლიერე ვაქცეთ პასუხი, რატომ დავტოვე, მაგრამ ის თუ ვინ გახდება, ნამდვილად არ ვიცი. კი ბატონო, რატომ დატოვეთ თანამდებობა? ამაზე მოგეხსენებათ, კარგახანია იყო რა ლაპარაკი, რომ კახააპირებს და სლოსჯორებიც იყო ქალაქში. საბოლოოდ მივიღე ეს გადაწყვეტილება, რომ ჯობია თუ გახსოვთ თქვენ გადაცემაში ერთხელ გავაცხადე მე, რომ ვთქვათ, მე ყოფა ეტაპებად ვთქვათ რაღაცა საქმეს რა. მე ვთვლი, რომ ის პირველი ეტაპი, რაც საკრებულოს ქონდა შესასრულებელი, დასრულებულია, ის ახალი მუნიციპალიტეტის ჩამოყალიბება და ახალი ვთქვათ ის ნორმატიული აქტების და იმის მიღება, და მე ვთვლი, რომ დადგა საკრებულოს ცხოვრებაში ის მეორე ეტაპის დრო, როცა საკრებულომ იმ მიღებული აქტების და იმ დადგენილებების ხალხამდე მიტანა უნდა შეისწავლოს და მონიტორინგი გაუწიოს, რაც აქამდე გააკეთა. ანუ მიზეზი არის ის, რომ თქვენ ასე ვთქვათ, ფიქრობთ, რომ ყველაფერი ის გააკეთეთ, რის გამოც თავის დროზე ამ თანამდებობას დათანხმდით, თუ როგორც თქვენი განცხადებებიდან ირკვეოდა, შემოთავაზებები გაქვთ სხვადასხვა კლინიკებიდან და ასე ვთქვათ, სხვა სამსახურში არჩიეთ გადასვლა? ორივე, სხვა სამსახურში თუ არჩიე გადასვლა, მაგრამ იქიდან გამომდინარე ვარჩიე გადასვლა, რომ ამ საქმესაც საკრებულოში წაადგება ეს ცვლილება. ახლა ჩვენ ყველა ცვლილება სასიკეთოდ უნდა განხორციელდეს და სასიკეთო ახალი იმედები არის მე, ვთქვათ, რომ უფრო აქტიური გახდეს საკრებულოს მუშაობა. მანდაცაც ხომ არ დატოვებთ? არა, მე როგორც რიგით საკრებულოს წევრი, თავის საკრებულოს წევრი, გავაგრძელებ მუშაობა საკრებულოში. დიახ, თქვენ აღნიშნეთ, რომ პირველად ჩვენს გადაცემაში განაცხადეთ იმის შესახებ, რომ შესაძლებელი იყო დაგეტოვებინათ თანამდებობა. ეს იყო თქვენი დანიშვნიდან 9 თვის შემდეგ და აი ამ კვირის აქცენტში გაკეთებული განცხადების შემდეგ თქვენ ასევე ამის შესახებ უკვე ღიად ისაუბრეთ, უკვე ერთი თვის მერე საკრებულოს ხდომაზე. ვიდრე ამის შესახებ კითხობს დაგისვამდეთ, მე მინდა ეს ჩანაწერები გაჩვენოთ თქვენს და მაყურებელსაც. მოდით ვნახოთ ჩანაწერი. ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. ის ეტაპი, რომლისთვისაც მე საჭიროდ ჩავთვალე თავი, რომ ყოფილიყავი საკრებულოს თავმჯდომარე, რაღაცა ეტაპზე მე უკვე შესრულებული მაქვს. რა? რა და აი შემოსთან ერთად მუშაობდით, თქვა პირველი დებულებების შექმნაზე, იმ ნორმატიული აქტების ახალი მუნიციპალიტეტის ჩამოყალიბებაზე და იმ კანონმდებლობაზე. ახლა მე ვფიქრობ უკვე, თქვა, ჩემ საქმიანობასთან და ამ ეტაპებთან დაკავშირებით, რომ ახლა უკვე სხვა ეტაპი უნდა დაუდგეს საკრებულოს, რომ უფრო მეტად მოხდეს აღმასრულებელი ორგანოების გაკონტროლება და რა ის და შესაბამისად მუშაობის პასუხის მოთხოვნა აღმასრულებელ ხელისუფლებას. დიახ. ამიტომ მე რამდენად მზად ვიქნები ამისთვის, არ ვიცი. იმიტომ რომ დაფიქრობ, რომ საკრებულოში არ უნდა ირჩეოდნენ თანამდებობის პირები, ვთქვათ, დასაწყისიდან დასასრულამდე რა, იმ 4 წლის ვადით. რაღაცა ეტაპზე თქვათ 6 თვე იქნება, ეს 1 წელი იქნება თუ რაღაცა, რაღაცა უნდა იყოს გათვლილი და იყოს პერეტურბაცია თუ განახლება, სისხლის განახლება რა. შესაძლებელია, რომ უკვე თქვათ, ახლა ეს ფორს მაჟორის სიტუაციიდან თუ რო გამოვალთ ამ შენობიდან და გადავალთ, სრულიად შესაძლებელია, რომ მე ჩემ პირადი განცხადება. მართლაც ფიქრობს რა, თქო გადადგომას, იმიტომ რომ რაღაც სერიოზული შემოთავაზება ხო და ინგლისის ერთ-ერთ სერიოზულ კლინიკიდან რო იქანასულებავი კლინიკის ერთ-ერთ მენეჯერად რა. ეხლა ამ საქმის მოწოდება რაღაც ღალატი, სტოლფასი იქნება მეთქი და
ახლა მისი ამბიციაც არა მაქვს რა რაღაც ისა მე რო რაღაცას გავაკეთებ მარტო რა თუ ერთად ყველანი შევიკრებით ყველანი რაღაცა რაღაცას მივახცეთ რა საგრებულო მერია თემი ყველა და ასე რომ ჯერ ფანტავამ ჯორებს და ბავშვო რა რა მოკლედ როგორც ვნახეთ ჩანაწერში თქვენ აცხადებდით ბატონო კახა რომ უფრო მეტად უნდა მოხდეს აღმასრულებელი ორგანოს კონტროლი რამდენად მზად ვიქნები ამისთვის არ ვიცი დღეს უკვე როცა თანამდებობა დატოვეთ ხომ არ უნდა ვივარაუდოთ რომ სწორედ ამ კაცრი კონტროლისთვის არ აღმოჩნდით თქვენ მზად უი არ მახსოვს რომ მზად ვიქნები მე თქვენ დღეს ასე ამბობთ ამ ჩანაწერში რომ რაღაცა რამდენად მზად ვიქნები ამისთვის არ ვიცი ახლა რა შეიძლება საქმე ფაქტიურად ამ ახალი მუნიციპალიტეტის ჩამოყალიბების პროცესში ყველას ერთად ვიწერ და მუშაობა თქვა აღმასრულებელი სამსახურების უფროსებს თუ თანამშრომლებს და საგრებულოს წევრებს იმ კანონმდებლობაზე და იმ ნორმატიული აქტების შედგენაზე. შესაბამისად ამ დროს რაღაცა ურთიერთობა ყალიბდება ასეთი მუშაობის დროს და თან ასეთი საგრებულოს თავმჯდომარე ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღები არ არის ახალი კონტექსტით არის კოლეგიალური ორგანო იგივე ხმა აქვს საგრებულოს თავმჯდომარეს საგრებულოში როგორც სხვა რიგით წევრს მე ვფიქრობ რომ პირიქით უფრო შეზღუდვაა თქვა საგრებულოს თავმჯდომარეობა და არა რაიმე პრივილეგია რა საგრებულოს წევრისთვის და რატო რა მაგალითად თქვა აი მიმდინარეობს საგრებულოს ხდომა არის რაღაც საკითხი იხილება და საგრებულოს თავმჯდომარეს აქვს რომ გამოთქვას აზრი ამა თუ იმ საკითხზე. ის ტოვებს საგრებულოს ამ საკითხზე თავმჯდომარეობას, გადააბარებს მოადგილეს და სანამ ეს საკითხი კენჭისყრა არ დამთავრდება, უკვე ფაქტურად შეზღუდვა ხო ეს საგრებულოს თავმჯდომარესთვის თქვა შეიძლება გქონდეს და ყველა საკითხზე ვერ დატოვება და ვერ გადმოდო და შესაბამისად მე ვფიქრობ რომ უფრო თავისუფალი ვიქნები ამ შემთხვევაში და თან უფრო მეტად წავადგები რა საქმეს. იქ რატომ არ წაადგებოდით უფრო მეტად საქმეს სადაც იყავით, ნუ დღემდე შეიძლება ითქვას. არა, იქ ხანაც ვთქვით რა ეს ეტაპები და რაღაცა რა. იმ ეტაპზე ვთქვათ ჩავთვალე რომ მე ვიყავი საჭირო ახლა საჭიროა ახალი სისხლი, ახალი თავმჯდომარე, რომელიც ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ის რისთვისაც თავის დროზე ამ პოზიციას ახლდით, უკვე ის მოვალეობა შეასრულეთ, ასე ვთქვათ, ის რისთვისაც თავის დროზე ამ თანამდებობას დათანხმდით. მოდით ასეთ რამეზე შევთანხმდით, რომ მოდით ჩამოვაყალიბოთ ასეთი, რომ არ წარმოიქმნას 4 წლით არჩევა, რატომღაც რაღაცა გარანტია რომ 4 წელი და შეიძლება ადამიანმა ფეხი ფეხზე გადაიდოს და საერთოდ აიღოს ხელფასი და აჯდეს. მაგრამ თქვენ ამ თანამდებობიდან წასვლის სურვილი ძალიან მალე გაგიჩნდათ დანიშნიდან. 9 თვია გასული, როდესაც თქვენ სამხრეთის კარიბჭესთან აცხადებთ რომ შესაძლოა წავიდეს. იმას ნიშნავს რომ თქვენ უკვე ფიქრობდით ამაზე, ხო? კი, ფიქრობდი, იმიტომ რომ თქვენ თუ გადახედავთ ჩემ CV-ს ჩემ ბიოგრაფიას და როგორ მიმუშავე თქვა სხვადასხვა სამსახურებში იქ ნამდვილად აღმოაჩენდება ამ ტენდენციას რომ თქვა თუ შეიქმნა ახალი სამსახური კახამ დაიწყო მუშაობა გავიდა რაღაცა ეტაპი და კახა მიდის სამსახური თვითონ ეს პროცესი ის აქტიური პროცესი როცა ახალის შექმნას ახალის ჩამოყალიბებას სამსახურება ეს არის ჯერ საინტერესო და უფრო სიყვარულით გასაკეთებელი საქმე ჩემთვის და როცა უკვე ვთქვათ აი ეს ეტაპი მთავრდება და უკვე სხვა რაღაცაზეა საქმე რომელიც უკვე ჩემთვის უკვე დორედ მიდის მე უკვე პროცესის სამსახურში მე უკვე ვფიქრობ რომ საქმე როარ გაფუჭდეს უნდა შეიცვალოს იმ სამსახურის უფროსი და ასე მოვდივარ და ასე იქნება ალბათ ბოლომდე. ეხლაც მაგალითად რას ვაპირებ ვთქვათ არის რამოდენიმე კლინიკიდან მეთქიცე ხან გითხარით რა შემოთავაზენო. ერთ-ერთი არის რომელიც სულ ახლა ყალიბდება რა ეხლა უნდა დადგეს მე ალბათ უფრო აქეთკენ გავაკეთებ არჩევანს ვიდრე ვთქვათ რომელიმე სტაბილურ კლინიკაზე ვთქვათ სადაც უკვე ყველაფერი დალაგებულია და რამე რა შესაძლოა რომ ეს კლინიკა სადაც რომელშიც სავარაუდოდ დაიწყებს მუშაობას მას შემდეგ რაც ყველაფერი აეწყობა და მუშაობა ჩვეულებრივ დატოვოთ არ არის გამორიცხვი
ეს აგებია, მოკლედ, თქვენ იმის შესახებ, როგორც წეღან თქვით, დაახლოებით განაცხადეთ 6 თვის წინ, რომ აპირებდით წასვლას, ეს იყო მარტი, გაზაფხულზე, თუმცა ამ დრომდე თანამდებობა არ დატოვეთ, რატომ? ბატონო, ხა, როგორც ჩანს, ეს გადაწყვეტილება საკმაოდ დიდი ხანია მიღებული. ხო, ახლა ეს რატომ? ეს ისეთი თანამდებობა არ არის რა, საკრებულოს თავმჯდომარეობა რო ასე უცბად დღეს მე გადავწყვიტე წასვლა და ხვალ უკვე უნდა გადავდგე რა. იქ მაინც კოლეგიალობა და საცავი რაღაცა ურთიერთობების მოფრთხილება საჭირო, რომ უფრო ისე კი არ მოხდეს თქვა ამ თანამდებობის პირის შეცვლა რაღაც მყისიერად. იყოს რაღაცა პერიოდი ბუფერული ზონასავით, რომ ეს უფრო რბილად და ისე აიტანოს ამ ახალმა. ანუ ამის შესახებ თქვენმა გუნდმა იცოდა, ხო, რომ თქვენ გეგმავდით თანამდებობის დატოვებას. ალბათ ამ ფონზე კი მე შეგულებაშიც გავედი ისიც და ეს ამან უკვე შექმნა ეს სიტუაცია, რომ ჯობდა. ეხლა რადგან იცოდნენ, რომ თქვენ თანამდებობის დატოვებას აპირებდით, ალბათ გუნდში იქნებოდა საუბარი იმ შესახებ, ვინ შეიძლება დასახელებულიყო, ვინ შეიძლება დასახელდეს კანდიდატად საკრებულოს თავმჯდომარეს. ნამდვილად არ ყოფილა ამ თემას ყოველ შემთხვევაში ჩემთან ერთად, იმიტომ რომ მაინც ფიქრობდნენ რა ჩვენი საკრებულოს წევრები, რომ საბოლოოდ მაინც არ გადავდგავდიან და ვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემზადებულები მყავდა იყვნენ. და ვინ შეიძლება იყოს საკრებულოს მამავალი თავმჯდომარე, კანდიდატად ვინ შეიძლება რომ დააყენოთ? ჩვენი საკრებულოს წევრების რო გადავხედოთ, ნებისმიერ აქვს ის გამოცდილება, ის გზა გავლილი, რომელიც ფაქტურად თავი ჩემზე უკეთესად შეძლებენ ამ და ჩემზე მეტი გამოცდილება აქვს რა. ხოლოდ უმრავლესობას გულისხმობთ თუ უმცირესობასაც ნებისმიერში? ნებისმიერზე ვამბობ მე რა, არ არის რა ისეთი. მე ფიქრობ რომ ძალიან ისეთი ღირსეული საკრებულოა ჩვენთან რა. რამდენად აქვს შანსი ოპოზიციას? ბატონო, ხა დღეს ბატონმა მალხაზმა ბიუროს ხტომის დასრულების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ ოპოზიცია დააყენებს კანდიდატს. რამდენად აქვს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ოპოზიციას შანსი, რომ მათი წარმომადგენელი გახდეს საკრებულოს თავმჯდომარე? კოდექსით გათვალისწინებული რომ საკრებულოს თავმჯდომარეს ირჩევს სიით შემადგენლობის უმრავლესობა. ესე იგი რვა ხმა არის იმისათვის საჭირო, რომ საკრებულოს თავმჯდომარე აირჩეს. ეხლა თუ გადავხედავთ ოპოზიციის დღევანდელ შემადგენლობას, იქაც ვთქვათ, ხუთი კაცი მოიაზრება ოპოზიციაში და ეს ხუთიც ვთქვათ, სამი სხვადასხვა პარტიის წარმომადგენელია. ჯერ ვთქვათ, იქაც შეუძლებლად მეშვენება ვთქვათ, რაღაცა ერთობის მიღწევა და ანუ თქვენ ვიკრობთ, რომ თუნდაც ოპოზიცია ერთ კანდიდატურაზე ვერ შეთანხმდება, ანუ ამას გულისხმობთ, ხო? ხო, ხო, ეს მგონია. სამი ადამიანის ის არის, რა ქვია, თანხმობა და სამა ადამიანმა უნდა წარადგინოს სამა საკრებულოს წევრმა დაასახელოს საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი, რომელსაც მოახერხებენ, მაგრამ იმ რვა კაცის რვა საკრებულოს რვა ხმის მოპოვებას მე ეჭვება რომ შეძლო. უცირესობამ რომ შეძლოს იმ საჭირო რვა ხმის მოპოვება, ხო? მოკლედ ცოტა საკრებულოს თემას რომ გავცდეთ, ძალიან მინდა გკითხოთ სარქის აკოფიანის საქმესთან დაკავშირებით. ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ხმაურიანი საქმე შეიძლება დაერქვას, იმიტომ რომ ანტიკორუფციული დაინტერესდა ამ საქმით. მე მაინტერესებს უბრალოდ თქვენი პოზიცია, ბატონო, ხა თქვენ იყავით საკრებულოს თავმჯდომარე მაშინ როცა ეს გადაწყდა, როცა გადაურიცხეს 150,000 ლარი სარქის აკოფიანს. თქვენი პოზიცია მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით და მაინც ძალიან მაინტერესებს თქვენ მიგაჩნიათ თუ არა ეს იყო ნამდვილად აღდგენილი სამართლია. ეხლა ფაქტია და საკრებულოს წევრებიც მაშინ იმაზე შევთანხმდით, რომ ეს პრობლემა იყო აღმოსაფხრელი რა და ეს კაცი იმსახურებდა იმ ნორმალურ სიბერეს და თავის საკუთარი ჭერქვეშ ამ სიბერის შეხვედრას და გატარება. ჩვენ ამაზე შევთანხმდით საკრებულო, რომ ეს პრობლემა იყო მოსაგვარებელი და უკვე მერიას ეთხოვა, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად გამოენახა საჭირო კანონიერი გზები და საშუალებები, რომ ეს პრობლემა მოგვარებულიყო. ამის იქით უკვე საკრებულო აღარ წასულა. კი.
კი ბატონო. ასევე მინდა გკითხოთ სამხრეთის კარიბჭის მიერ მომზადებული ერთ-ერთი ბოლო სტატიის შესახებ, რომელიც ეხება მერიას. ახალციხის მერმა გიორგი კოპაძემ დაასხია შალვა ახალციხის ორში მდებარე ადმინისტრაციული შენობა, სადაც ყო კომპანია უნისონში, რომლის წარმომადგენელიც ჩვენთან რეგიონში არის მისი შვილი. მაინტერესებს თქვენ ამ გადაწყვეტილებას როგორ აფასებთ, თუნდაც იმ ფონზე, როდესაც ადმინისტრაციული შენობის დატოვება მოხდება ძალიან მალე მერიას და აგვისტოს ბოლოს უკვე სრულდება სამშენებლო სამუშაოები ახალ შენობაში. 6 თვე რჩება ერთ წლამდე, ბატონო კახ. ეხლა საქართველოს ძალიან პატარაა და მithumetes ახალციხე და ყველა სამსახურში შეიძლება გამოიძიოს თქვათ და შვილი თუ არა ახლორაცავი იყოს და მუშაობდეს. ერთი ვიცი რომ მაშინ როცა ამაზე იყო საკითხი დადგა მე თუ გახსოვართ მანამდე სადაზღვეო კომპანიაში ჩამაგდ და მაგათთანაც ამ რაღაცა ურთიერთობები. მე მთხოვა მერის ერთ-ერთ სამსახურის უფროსმა რომ სადაზღვეოებისგან მიგვეღო წარმოედგინათ რაიმე წინადადებები ამ ქონების დაზღვევასთან დაკავშირებით. ანუ ეს საკითხები შეიძლება ითქვას რომ ერთად გაიარეთ? არა, ერთად გავლა, ერთად გავლა არა. მე ჩემი მონაწილეობა ის იყო რომ მე ჩემს ნაცნობებს დავუკავშირდი ტელეფონით და გადმოვაგზავნინე თქვათ ის სადაზღვეო პირობები რომელიც მე მერიას მივაწოდე. არც იმად გადმოგზავნილ სადაზღვეო პირობებს გავცნობი ვარ და არც მე. და მე ეთყობა ამ უნისონო უფრო საუკეთესო პირობები შეესთავაზა სხვა სადაზღვეებთან და მაქედან გამომდინარე მიიღო მერიამის გადაწყვეტილება. ალბათ ვარაუდობ ხმას ხო, თორემ თქვენ არ გინახავთ როგორც ამბობთ. ხო, მე უკვე ის არც იმ მე გადმოგზავნე არდს და GPI-ს. თვითონ იმათი გადმოგზავნილშიც არ ჩამეხედავს მე რომ რა რა პირობები იყო და ეგრევე მივეც იმ სამსახურს და ალბათ უნისონმაც და კიდე სხვა სადაზღვეობებმაც მიეწოდეს და მე აქედან გამომდინარე ალბათ ყველაზე საუკეთესო და აქედან გამომდინარე იქნებოდა გადაწყვეტილება. თუ იმიტომ რომ ეხლა ის 5000 ლარი არ არის ის თანხა რა რომ 5000 არ არის რომ ვთქვათ მაგისტრის სახელის და რაღაცის შეცვლა ყოფილიყო. როგორ ფიქრობთ, უხერხული არ არის, თუნდაც უხერხული არ არის, როცა საჯარო მოხელე ა ფორმებს ხელშეკრულებას იმ კომპანიასა, რომელიც დასაქმებულია მისი შვილი. კი, მაგრამ ამ უხერხულობის გამო თქვა ხო შეიძლებოდა რომ თქვა უფრო ცუდი პირობებით დაეზვიო თქვა სხვა სადაზღვეოში, ხო? კი ბატონო, თუნდაც ის რომ მაშინ არ ქონდა მერიას ბალანსზე ეს შენობა, ესეც საკმაოდ ესეთი საკითხია, რაზეც სხვა სადაზღვეო კომპანიებმა გვითხრეს რომ შენობას არ დაასხოვდნენ, სამხრეთის კარჭი არაერთ კომპანიაში სცადა ამის გარკვევა და გვითხრეს რომ არ დაასხოვდნენ შენობას იმ შემთხვევაში, თუ არ ეკუთვნოდა ეს შენობა მერიას და როგორ ფიქრობთ, უნისონი რატო წავიდა ამ რისკზე და იყო თუ არა ეს რისკი მათი მხრიდან? თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩემ მონაწილეობა მაგ საკითხში მხოლოდ ამაში მოიფარგლებოდა და იმის იქით უკვე რა მოხდა და როგორ რა იყო არ ვიცი ეს ბალანსზე შენობას იმართლა კითხრა მართლა არ ვიცი ზოდი თუ ჩვენს ბალანსზე არ იყო. კი ბატონო. მე ვიცოდი რომ ეს შენობაც და ის ქონებაც რომელიც მეშია განთავსებული არის ქალაქის ბალანსზე. აპრილიდან არის ბალანსზე, თუმცა შეკრულება გაფორმდა მანამდე 3-4 თვით ადრე. ანუ მაშინ მერიას ბალანსზე ეს შენობა არ ქონდა და ამიტომ გაჩნდა ეს კითხვის ნიშნები. თან საინტერესო იყო ის, რომ ძალიან მალე მერია აპირებდა ეს ქონება. შეიძლება ამ პროცედურებში თუნდაც კამრების შემოჭერაზე საუბრობს ქალაქის მერი და დაიზოგა ძალიან ბევრი თანხა მიმართულებით და თუნდაც ეს რამდენად აუცილებელი იყო? მოდი ასე დავსვათ მაშინ კითხვა ამ შენობის დაასხობა მაშინ როცა დაასხვიეს. ეხლა რო გადახედო შეიძლება თქვა რომ არ იყო აუცილებელი დაასხობა, იმიტომ რომ არანაირი სადაასხობო შემთხვევა არ დამდგარა. მაგრამ ხო შეიძლება მომხდარიყო თქვა იგივე ხანძარი დაასხობა ხო მაგას ნიშნავს რომ ასხობ იმ მოულოდნელობებისგან, ხო? მე ვფიქრობ რომ დაასხობა მართლაც აუცილებელია არა მარტო ამ შენობის თქვა იგივე აი სოფლის მეურნეობის სადაზღვეო პროგრამა რომ მიმდინარეობს, იმ მოსახლეობა აქტიურად უნდა ჩაერთოს, იმიტომ რომ აი იქით მივდივართ, რომ ჯობია ახლა გავიღოთ რაღაცა თანხა და თუნდაც რა თქმა უნდა დაზღვევა რომ უკეთესი, ამაზე მე მგონი არავინ არ დაობს, არაფრის დაზღვევაზე არავინ არ დაობს, მხოლოდ აქ სხვა დეტალები იყო. კი ბატონო, ჩვენ დასასრულისკენ მივდივართ და მინდა გკითხოთ პოლიტიკაში რჩებით, იმიტომ რომ დეპუტატად დედიახ მანდატს არ ტოვებთ, მაგრამ საარჩევნო წელი მოდის 2016, ხომ არ სინჯავთ კიდევ ძალებს
რაიმე სხვა პოლიტიკურ პოზიციაზე. ბატონო კახა, თუ ეს იყო, ასე ვთქვათ, ბოლო მცდელობა, დღეს რას ფიქრობთ ამის შესახებ? არანაირი პოლიტიკური იმას არ მაქვს ახლა, მე არანაირი გათვლები ვთქვათ, რომ ხვალე რა იქნება და როგორ ყველაფერი მოაქვს იმ კონკრეტულ გარემოს, კონკრეტულ სიტუაციას და მე იქიდან ღებულობს ადამიანი გადაწყვეტილებას. მე თუ ჩავთვლი რომ როდის მე პოლიტიკაში და ის ვიყო, მე ახალციხელებს მინდა ბოდიში მოუხადო. ეს იქნება ასპინძასთან ხოლმე დაკავშირებული და არა ახალციხესთან. შეიძლება 2016 წელს ასპინძის მაჟორიტარი დაწესდოთ ბედი. არ მიფიქრია რა და არც მინდა რა თემაზე ლაპარაკის არ. და ბოლო კითხვა იქნება, რას ურჩევდით იმ ადამიანს, რომელიც თქვენ ჩაგანაცვლებთ ამ პოზიციას? ვურჩევდი თუ უსურვებდი? ურჩევდით. სურვილი შეგიძლიათ გითხრათ? საკრებულოს თავმჯდომარე ფაქტიურად უნდა იყოს მე შემდგომში ორგორი პარტიული ზეპარტიული ინტერესებისგან გათავისუფლებული. თქვენ რამდენად იყავით ზეპარტიული ინტერესებისგან? მე ვფიქრობ, რომ ვიყავი რა და ნორმალურადაც თანამშრომლობდი თქვათ იგივე ოპოზიციასთან, რაც რეალური და თქვათ რა საკითხები იყო, ყოველთვის ვჯერდებოდით ერთმანეთში და ვფიქრობ, რომ იმის გამო თქვათ, რომ ის თუ ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელია, ის კარგი წინადადება ხალხისთვის, მისაღები წინადადება, რომელიც მოსახლეობას წარმოადგენს, აქედან მარტო ჩვენი საკრებულო კი არა, მთლიანად ქვეყანა უნდა გათავისუფლდეს. ანუ ურჩევთ, რომ ის იყოს დაგეს პარტიული ინტერესების გახსნელი, იყოს მედიასთან, არ იყოს არანაირი რაღაცა ისეთი ვთქვათ შავი წერტილი, რომელიც ხალხისთვის უცნობი იქნება და თავარი ადამიანს მიეწოდა ნორმალური ინფორმაცია, ნორმალურად აუხსნა ყველაფერი, თუ რატო რისთვის, რატო კეთდება ასე და რატო არ კეთდება ასე, და ის მოსახლეობა ყოველთვის მაყოფილი და მადლობელი იქნება, ვთქვათ, თუნდაც იმ გაკეთებული განმარტებისთვის. ამას სურვილი გინდოდათ კიდევ ძალიან და რას უსურვებთ? ხო, უსურვებდი წარმატებებს, რაც დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად იქნება და ნახვამდის. კარგით, დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენთან გადაცემაში მოგწანდით. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის საკრებულოს უკვე ყოფილი, დიახ, ყოფილი თავმჯდომარე კახა ბერიძე. საინტერესოა, ვინ დაიკავებს ამ პოზიციას. ბუნებრივია, მოვლენების განვითარება სამხრეთის კარიბჭე თვალყურს მიადევნებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. Thank you.